ვთქვათ, გვაქვს მონოპოლია, ამ შემთხვევაში ფორთოხლებზე და ახლა გვინდა რომ ოპტიმიზაცია გავაკეთოთ, ანუ გვინდა რომ მაქსიმალურად ბევრი მოგება ვნახოთ და მოთხოვნის მრუდიც გაგვაჩნია და როგორ შეგვიძლია რომ გავაკეთოთ ეს. ეგ გამოვიკვლიოთ ამ ვიდეოში. და როგორც გამოვიკვლიოთ ამას არის რომ ნახავთ სხვადასხვა რაოდენობის წარმოების შემთხვევაში რა იქნება ჩვენი სრული შემოსავალი და მერე სრული შემოსავლიდან გავარკვევთ ზღვრული შემოსავალი რა არის თითოეული რაოდენობისთვის. მერე შეგვეძლება რომ შევადაროთ ზღვრული ფასის მრუდს და ოპტიმიზაციას შევძლებთ მოკლედ ყველაფრის. მაგრამ მოდი დავიწყოთ ესე იგი სრული შემოსავლის გარკვევით და ამისთვის რას უნდა დავაკვირდეთ? დავაკვირდეთ იმას რომ პირველ რიგში ერთეულებს აქეთ გვაქვს კილოგრამი რა ღირს, თქვათ კილოგრამი ღირს რაღაც 6 ლარი და აქეთ გვაქვს რაოდენობა 1 2 3 4 ოღონდ ანუ 1000-ობით არის გადაზომილი. ანუ ერთი ერთეული ამ შკალაზე ნიშნავს 1000 კილოგრამ ფორთოხალს, ხო? ახლა თუ 0 ვაწარმოე, მაშინ არაფერიც არ მექნება. რეალურად ლოგიკური არის რომ მოდი შევუსაბამოთ ერთმანეთს ეს წერტილებთან. ესე იგი თუ არაფერი არ ვაწარმოე, ანუ 0.1000 ვაწარმოე, უბრალოდ პირდაპირ 0 იქნება ჩემი შემოსავალი და ეგ არის და ეგ. ახლა თუ გადავწყვიტე რომ ვაწარმოო 1000 ცალი პორტოხალი, მაშინ ეს შეესაბამება ერთ ერთეულზე, ანუ ამ შემთხვევაში ერთ ცალ პორტოხალზე 5 ლარს. ანუ რეალურად პირიქით უნდა შეხედო ამ ყველაფერს, ხო? იქიდან კი არ იწყებ რომ რამდენი პორტოხალი მინდა ვაწარმოო, იქიდან იწყებ, ზოგ შემთხვევაში აქედანაც იწყებ, თუ მეტის წარმოება არ შეგიძლია, პირდაპირ ამას აკვირდები, მაგრამ თუ გინდა რომ 5 ლარად დააფასო შენი პორტოხალი, მაშინ მოთხოვნა იქნება 1000 ცალზე. ეგაა იდეა. ამ შემთხვევაში ესე იგი თუ 5 ლარად ვაფასებ პორტოხალს, მაშინ 1000-ის წარმოება გამომდის. ან პირიქით თუ გადაწყვეტილი მაქვს რატომაც რომ 1000 პორტოხალი მინდა ვაწარმოო, მაშინ 5 ლარად შევძლებ გავყიდო. ანუ 5 ლარის გადამხდელიც იქნება ხალხი, იმიტომ რომ მოთხოვნის მრუდი მეუბნება მაგას. ეგაა იდეა. ესე იგი გავაკეთოთ მოდი ესეთი მართკუთხედი. და რატომ ვაკეთებ ამ მართკუთხედს? იმიტომ რომ რეალურად ამ მართკუთხედის ფართობი წარმოადგენს სრულ შემოსავალს, ხო? რატო? იმიტომ რომ აქ მაქვს რაოდენობა რეალურად და რაოდენობა არის 1 ცალი 1000 და ფასი არის ცალზე 5 ლარი. შესაბამისად 5000 ლარი გამოდის, ანუ უბრალოდ 5 გამრავლებული 1000 ცალზე გამოდის, ხო? და ეგაა სრული შემოსავალი. ანუ 5000 შეგვიძლია მოვნიშნოთ, რომ აი 1 ერთეულის, რაც 1000 ნიშნავს, წარმოების შემთხვევაში გვაქვს, მოდი სხვა ფერით ვიზამ პრინციპში მაგას. აჯობებდა რომ ეს წარმოვიდგინოთ რომ ეს არის ამ ფერი წარმოვიდგინოთ კი არა და შევღება უკვე. აი ეს იქნება ესე იგი ჩვენი სრული შემოსავალი. შემდეგ თუ ავდექი და ვაწარმოე 2 ერთეული, ანუ 2000 რეალურად, უბრალოდ ერთეულებს უძახი 1000-ებს, მაშინ აი ეს მართკუთხედი გამოდის სრული შემოსავლის შესაბამისი, რაც არის 4x2, ანუ 8, ხო? ესე იგი სადღაც აი აქ ვიქნებით, ანუ 2 ერთეულის წარმოების შემთხვევაში. აი აქ ვართ, ესაა სრული შემოსავალი. თუ ვაწარმოეთ 3, მაშინ 3000, მაშინ 3 ლარად ფასდება და იქნება 9. ესე იგი 3-ის შემთხვევაში სადღაც აი აქ გამოდის სრული შემოსავალი. შემდეგ 4-ის წარმოება ნიშნავს რომ თითო პორტოხალი კი არა და თითო კილოგრამი პორტოხალი დაფასდება 2 ლარად და აი ამას მომცემს, ანუ 2x4 ისევ მაძლევს 800 და თუ ვაწარმოე 5000, მაშინ ანუ რეალურად პირიქით მირჩევნია თქვა, იმიტომ რომ უფრო რეალისტური რაღაცა არის, რომ ლარად თუ დავაფასე, მაშინ ამდენზე იქნება მოთხოვნა. ან პრინციპში ეგეც შემიძლია თქვა, რომ თუ 5000 ცალს ვაწარმოებ, მაშინ იმდენი არის, რომ ლარად გაიყიდება თითო კილოგრამი. ანუ ეგრე მოკლედ მოთხოვნა მიწოდების გრაფიკი მეუბნება მაგას. და ეგ მაძლევს 5x1, ანუ ისევ 5000. და საერთოდ თუ არ დავადე ფასი, კი იქნება 6000-ზე მოთხოვნა, მაგრამ მე თვითონ არ გავაკეთებ ხო მაგას. და ანუ შემოსავალს არ მივიღებ, იმიტომ რომ გამოდის რომ უფასოდ უყიდი 6000 ცალ, კი არა 6000 კილოგრამ პორტოხალს, რაც არ მაწყობს.
ახლა როგორც ხედავთ, ეს არის სრული შემოსავლის, გრაფიკი მთა და რაღაც წერტილებია დატანილი. მაგრამ პარაბოლას წააგავს და რეალურად არის კიდეც. აქ გვაქვს ესეთი პარაბოლური დამოკიდებულება, რაც ცალკე საინტერესოა. და უბრალოდ დამთხევა კი არ არის, რომ ეს ესე პარაბოლურადაა. შეგვიძლია პირდაპირ მათემატიკურად ვაჩვენოთ, რომ მართლაც პარაბოლა უნდა იყოს და ამისთვის მოდი დავაკვირდეთ აი ამ მოთხოვნის მრუდის გრაფიკს. მოდი ვნახოთ ფასი როგორც ფუნქცია რაოდენობის. გადაკვეთის წერტილი აქვს y ღერძზე x-ში და შეგვიძლია დავინახოთ, რომ ერთ ლარს თუ დააკლებ, მაშინ ერთი ერთეულით გაზრდი რაოდენობას, ხო? ესე იგი რეალურად დახრილობა 1 არის, ხო? უბრალოდ -1, იმიტომ რომ დახრილი არის ესეთ მიმართულებით. ესე იგი x გამოკლებული q, ხო? q არის quantity, რაოდენობა. შეგვიძლია პირიქით დავწეროთ, ჯერ სვლადი დავწეროთ თავის დახრილობით და მერე გადაკვეთის წერტილი y ღერძის. მაგრამ იდეა იგივეა, რა თქმა უნდა. და სრული შემოსავალი ამ დროს არის, ესე იგი TR, total revenue და ეს არის უბრალოდ ფასი გამრავლებული რაოდენობაზე, ხო? მაგრამ ფასი შეგვიძლია გამოვსახოთ აი ასე, რაოდენობის ფუნქცია არის, ხო ვთქვით? TR შეგვიძლია ვნახოთ, რომ არის, ესე იგი -q + x გამრავლებული ისევ q-ზე, ხო? შეგვიძლია დავწეროთ ესე იგი, რომ TR ყოფილა -q კვადრატი plus 6q. და როგორც ხედავთ, ეს არის კვადრატული და წინ აქვს მინუსი, რაც ნიშნავს, რომ იქნება, როგორც ვამბობთ ხოლმე, რქებით ქვემოთ, ამოტრიალებული პარაბოლა არის, ხო, მაქსიმუმი გააჩნია. ესაც ძირითადი იდეა, შემდეგ ვიდეოში გავაგრძელოთ ამ ყველაფრის გამოკვლევა, ახლა უბრალოდ პატარა შესავალს გავაკეთებ იმის თუ რა არის ზღვრული შემოსავალი, marginal revenue. Marginal revenue, ზღვრული შემოსავლის იდეა არის, რომ სრული შემოსავლის ცვლილება არის შეფარდებული რაოდენობის ცვლილებასთან. რაც ნიშნავს? ნიშნავს, რომ როგორ შეიცვლება სრული შემოსავალი თუ ოდნავ მეტს ვაწარმოებ. და რეალურად გრაფიკზე რასაც წარმოადგენს ეს, არის რაღაც წერტილში მხები ამ გრაფიკის. რაღაცა ეს. ცოტა კალკულუსი არის საჭირო იმისთვის, რომ დაადგინო რა არის ზღვრული შემოსავალი, თუმცა შეგვიძლია რომ ალგებრით გავამარტივოთ რაღაც დონეზე და ვიზამთ კიდეც მაგას, ცოტა უხეშად რომ დავწეროთ აქ. უხეშად რა რეალობაც ეს არის, როცა უსასრულოდ მცირე ცვლილებაზე არ ლაპარაკობ, პრინციპში პირდაპირ ეს არის, ესა ცვლილება სრულ შემოსავალში და ესა ცვლილება რაოდენობაში. და მე შეგვიძლია ეს ცვლილებები შევამციროთ და ბოლოს ზღვრულ შემოსავლამდეც მივალთ.